დედა ისეთი მაწვნის სუპი გავაკეთე გაგიჟდებით. თინა ხო შეჭამშვილა შენცა. მე თიკო მქვია და მაწვნის სუპი არ მიყვარს. იმიტომ რომ ჩემი გაკეთებული არა გაქვშვილა ნაჭამი ესეთი გემრიელია სოფლის მაწვნით. აუ მან ერთი ზულტი და როგორ გამოძახებული KFC. სიტყვა არ დაგწეთ არციც. და რო უთხრა ანასტასია რო ქეშბექი იყო და მაგიტო გამოვიძახეთო. პლუს ბარათი თუ ხო ეს ახლა 50%-იანი ქეშბექი ვოლტზე. KFC-ს თუ გამოიძახებ. ხო იმ ზებებო გაიგებს ეგ რო უთხრა. არც ვოლტი არის ის რა არის, არც KFC და არც ქეშბექი. გოგო, მაწვნის სუპიც რო ჭამოთ და მე ბურგერებიც ვერ გავკაჩავთ. აბა რას ვკაჩავთ ერთი გამაგებინეთ? ერთმანეთს ვეჯიბრებით ვინ უფრო მეტ მაწვნის სუპს შეჭამს. თიკო ხო შენ პლუს ბარათი გადაიხადი. მაგაზია ხო კიდე ათლერიანი ქეშბექი ვოლტზე დაგიჭდება. ხო მე ისედაც მაგით ვიხდი სულ. გოგო ოცინებრიდან თვის ბოლომდე კიდე აქცია და ვოლტიდან თუ გამოიძახებ KFC-ს 5 ლარია ქეშბექი. ოკეი, დღეს თუ გადავრჩით, მე ჩვენი გადარჩენის ამბავში გამოვიძახოთ კიდე. ეს ამსაცარი მაწვნის სუპი გოგოება მოდით რა. მოკლედ მაწვნის სუპებს ვაქცევთ უნიტაზში. ოღონდ ძალიან ჩუმად. საერთოდ დავდგავდივართ ჩემი ოთახიდან შევდივართ ტუალეტში და ვაქცევთ. გასაგებია? გასაგებია. პირველი მეწავალ. მიდი აბა შენიცი. აუ, კალიდურში ჩაიხლიცა. რა მოხდა? ბაიმე, კედელზეა მაწვნის სუპი გადასხმული. რანაირად წაიქეცი, ბიჭო? ბაიმე, რა ლამაზად არის გადასხმული, ისე უყურე რა. აჰა, მოვედით ომარიკო კლინიკაში. სისხლის ანალიზი იკეთებ, იცოდე მეტი არაფერი. ოდე, ბევრი სისხლი რა მომაცალე უნდა მოუკვდე. ბრებს ამბობ, ბიჭო, ვერ ახარ შენ, ხო იცი? მობძანდით ვინ არის? მიდი რაღაცას დაუკაკუნე კარებს და დროზე მეორე სართულზე. აუ, 6 ადამიანი არის იქში. ხვალ რა მოვიდეთ? არა, ომარიკო, ვიჯდებ და დაბელოდებით აქ. რაო, რადიოლოგია, ტრავმატოლოგია, ვაიმე. უკაცრავად ამ გინეკოლოგს კარები რო დაუკიდოთ არ შეიძლება, ვერ გავიგე. ბავშვები გვყავს კაცო აქ. უკაცრავად ხალბატონო, ჩემი ქმარი აქცევს, პალატაშიაო ასე მითხრის და არ ვიცი. აიმე თქვენი ჭირი მე ხალბატონო რა. ისე გავზარდე ბავშვს 9 წელი მე არ ვიცოდი ჩემი ქმარი სად იყო და დიდი ამბავი ხარ თქვენი ავადმყოფოში მოძებნოთ რა. აუ, ეს ბავშვი სისხლის ანალიზიდან ტირილით გამოვიდა. მე შენია, წავალი ახლა სახში. მურჩი ახლა კაცო, ამ ხელა გზაზე ვარ, წამოსული დაჭექი ახლა მანდ. რა კლინიკაში წამოვით რანაირი ექიმები დადიან რა. რაზი ექიმო ბურჭულაძეც გადაუსხეთ სპირტის შემთხვევით, აიმე რა ვქნათ ახლა? ასეთი უყურადღებობა გაგონილა, იმედია სისხლის ანალიზს მაინც გამიკეთებენ სწორად. აიმე ჩვენც ანალიზებზე ვართ, ხო ბავშვი მოვიყვანე, თქვენს მერე ვართ ჩვენ. უი, ხომი გემოგლობინი მაინტერესებს. ჩემმა შვილმა აშკარად დაწეული გემოგლობინი და ანალიზი გაიკეთე აუცილებლად. აქ მუშაობს ჩემი შვილიც, ანუ იცის რა. აი რას ნიშნავს პროფესიონალი რა. არის ექიმია თქვენი შვილი? არა, ბუღალტერი არის აქ, ზემოთ მესამეზე. აუი. ხო ანასტასია. ინგა ომარიკომ ტაქსის გამომაძახებინა და მოდის უკვე სახში, არის ნერვიულო. რა? ვაიმე გამომეპარა. დედა როგორი ჩხუბია უბანში. ნინო, მოიწიე გოგო, ეკა და თინა ჩხუბობენ. შემზე, შე დუდუცო მათხოვარო. მოვედი, ეს მეორე შენ შეჭამე. გოგო, ესენი კიდე ჩხუბობენ, წეღან დაწყევლეს ერთმანეთი. დედა რა სიტყვებს ამბობენ, გოგო. ომარიკო, რა გინდა შენ აქ? მიბრუნდი ხა იქ თამაშე. უყურე როგორ ისმენდა რა. რა გამოვტოვე, გოგო, გადახვევა არ შეიძლება. რა სიცინი ხარ შენ მან, დრო იცინი ხარ. რამის ანახაობა, აქ ჩხუბობთ მე რა, ჭორიკანაბებრები. რაო? რა თქვი გოგო? ჭორობას ხვის იმეძის ხება, როგორ მეტავ მაგის თქმას. დანებე დედა ჩემს თავით ორე პრობლემები შეგექმნება. აიმე, სკვინტლი მოიწმინდე პატარა. ინო დამაკავე ახლა იცოდე, თორე თუ მწუდი იმ თქმებში გავამელოდებ მე არ ვიყო ინგა რა. ვაიმე, ინგა რა ხდება, რატო ჩხუბობთ? რა და მოვარდა გოგო ეს ცერცეტი ქალი და ჭორიკანაბებრები გვეძახა სულ ამ ხელა ქალებს. აიმე გაგონილა ასეთი რამეს თქვა. აიმე გაგონილა კი არა ზედარ მიგაყოლო ქალო. ჩემი არი პატიოსანი მეორე დადიოდეს უბანში ჭორიკნებო თქვენ. ხო, აბა გეგონოთ. ლალი დედეს ქმართ რომ მიდიხართ ხოლმე სამშაბათობით 8 საათზე. დედა. გაიგე ქალბატონო ეკა. წადი ახლა კაცო დაიკარგი აქედან.
აი შვილი. მართვის მოწმობა უნდა ავიღო და მანქანა რომ მიყოლება მე ქალაქი ავაწიოკო. აი ერთი სწრაფად გივლია როცა იქნება რა. ვინვის ააწიოკებს მე ვნახავთ რო გწვდები მაგ თმებში. დედა, რანაირად გახარ რომარიკო რა არის? გასწორდი. არ გასწორდი. თეორიას სწავლობ და მარეგულირებლად მიყენია. ხელები მეწყინა, გავსწორდები რა, თან წყალი მინდა. საიდან მოდიხარ ინგა მარეგულირებელს ვერ ხედავ? არ შეიძლება მარჯვნიდან. სახლში სიარული მეკონტროლე ახლა. დღეს იცი რებს მიკეთებდა ანასტასია, ვითო ავარია მოხდა და ბინტებს მახვევდა. თან იმას იძახდა დაბლა დავადო ნეტა თუ მაღლაო. ბიბო მარიკო შემოვარდა ისე შემოდი. აი ეგრე კაია. დედა როგორ მარტყმევინებს წერებს ამ სასალამად ბავშვზე, რა გეგონა ბატუტავე იყოს. შენ ჯარით წადია პეპო. ბიბო რატო იქნევ ხელს? მარეგულირებელი ხარ და რაღაცას მანიშნებ ხო? და იცა გამოვიცნო. რას განეშლება გოპიჯონე გადავსახებ ბავშვსა. აუტოალეტში უნდა გავიდე. მარიკო ეგრე იდიქდა არ გაინძრეული წუთი. დედა როგორ ძეგლივით ამიყენა ბავშვი, ჰა? ვიუ. ანასტასია რა ხდება? სესწრაფო დახმარება, ტუალეტში ქაღალდი გამოილია. მზიებებოს 12 კბილი მოძრა. პროტაზე იყო ეგა. ხათრას წერეალე. მეც მინდა ასეთი კბილები, რომ მოვიძრო ხოლმე და ისევ გავიკეთო. რა უნდა მე მაგას? დადექი მიდი კედელთან დაკრიჭა კბილები, მე ჩაქუჩს მოვიტან და ეგ არის. კაი გოგო, რეებსეუნები მართლა იზამს. მომისმინეთ, ახლა ამდენი ბილეთი გვაქვს ჩვენ გათამაშების. შენ 18 და მზიებებოს 113. 18 და 113, ხო? აჰა. ხო და დაგიმატე დედა ჩემ ბილეთებსაც გაბევდება რაღაცნაირად შეგურიოთ, ხო? ისე საიდან მოაგროვე შენ ამდენი ბილეთი? გადასახადებს წელი სოფელი მაგეთი ხდის. მეტი არც არაფერი არ გვიდგას სოფელში პეიბოქსისგან და. პეიბოქსი არა, პეიბოქსი ქვია მაგას. და ისე ჯობი ადამიანმა SMS კვითარია იყო, ვიდრე ქაღალდის კვითრები, რომ ბუნებასაც გაუფრთხილდე. ბილეთების ჩუქებას კიდე არანაირი აზრი არ აქვს. ეხა ვაიბერის ლინკით გაგაწევრიანებთ პეიბოქსის არხზე და 5 ბილეთი კიდე დაგემატებათ. წარმოვიდგინე, ეხა პირადი კაბინეტი და მზიაბებო რო ტელეფონის ნომერს ამატებთ. 10 წამში იქნა ეგ მზიაბებო, რასაც ინგაზე ვერ ვიტყოდი. ჯერ ხო ნომერი ძლივ შეიყვანე და მე კიდე სუდალეცა ის სენსორიანი აპარატი. არაფერიც არ დამილეწავს, ვაშაკიდეთ თქვენნაირები. ხალეცა. გოგოებო, ტატუს გაკეთება გადავწყვიტე. აუ ძალიან ბევრი იდეა მომივიდა, ხა რა შეიძლება რომ დაიხატო. ხო, მიდი და მითხარით, რომ მე ვერაფერს ვერ ვფიქრობ. მაგალითად შენი ყოფილი სახელები შეგიძლია ჩამოიმწკრივო ხელზე. ნუ თუ ერთი არ გიყოფა მეორესაც მიაშველებ. გოგო, only God can judge me რო დაიწერო. აუ ისე იქ მეც კი ვიფიქრე. ვიხოთ და ჩემაგან მაფრთხილა რომ სადაც ანასტასიამ დაიხატა ტატუ, იქ დაიხატე შენცო. ხო გახსოვს მაშინ მოეწონა ძალიან შენი ტატუ. ზონაში? ბაზარი არ არის, მაგრამ მაგათ მოხოიც ლოკაცია შეიცვალეს. ვაგის-ვაგის მოპირდაპირეთ არიან ახლა ჭავჭავაძეზე, 53 ნომერში. ხო, მარტო მაგ სტუდიაზე დამთონება მან დაიხატა, თორე ძალიან გამიბრაზდება მერე. მაშინ only God can judge me არ გამოგვადგება. იმიტომ დედა შენიც გამჭჭის. მოვიფიქრე, წარბებს შორის დაიხატა კიდე წარბები და პრიდა კალოს დაიმსგავსები. აუ ნეტა საერთოდ არ მეთქვა რა. თან მე ფერადი მინდა და სად დავიხატო ეგეც არ ვიცი, ხელზე ფეხზე თუ საათ. სადა მაგრამ მან ურავინ ვერ დაინახავს. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე მშერზე ვერაფერს ვერ ვფიქრობ. აუ, კაი ხაჭაპური გაასწორებდა. აუ, აჭარულ ხაჭაპურს დავიხატავ, თან ბებიეჩემი ხო აჭარელი იყო და მაგის უსაც პატივს მივაგებ. ხო, და გვერდზე მივუხატე ფხალეული. ბაბუაშენი ხო იმერელი იყო. თეკლანილა ტალახია მანდ. საად აბა რაზე ამბობ? შენ ფიხსაც მელზია უკვე დაიგვიანე. აუ, კაი რა, ჩემი თეთრი კეტები. მოიცა, ეს გიო არ არის მოპედით რომ მოდის? გიო! ვახ, ვიცოდი რომ აქ იქნებოდი და მადარტის ლობიანი გაგიჩითეთ რა. აუ, ძალიან კაი, ანუ დაიწყე ხო გიო მუშაობა? დავიწყე რომელია თუ დავრბივარ გიჟივით მთელი დღეა რა. 30-მდე შეყვეთა მქონდა მარტო გუშინ რა. ძალიან საკაიფო პირობებია და კარგად ავეწყე რა მომწონს. თუ ვინმე სუნდოდეს, ვაკანსიები არ ეკიდე და მომწეროს რა. აუ, ძალიან კაი მოპედია გიო, ჩემს მას უნდა რომ ეგეთი ყავდეს. ხო, ჩემი მოპედია ეს. მაგით მუშაობ დამახ შეკვეთები ჩაულებრივად. აუ, დედა ჩემმა მომწერა, ჩემი კარის მეზობელი დაიღუპა. აუ, რა კაია. ლობიანზე ვთქვი, მეზობლის დაღუპვა სამწუხაროა ნამდვილად.
ძალიან კაი ქალი იყო, სულ მოდიოდა ხოლმე ჩვენთან და უყვარდი ძალიან. კაი, ახლა ეგრეც ვინერვიულებ რა, ასაკში იყო უკვე ეგ ქალი. ხო, ნუ ვიცდები რომ არ ვინერვიულ, ამ ლობიანს წავიღებ მე. მოიცა, ლობიანი სად მიგაქვს? აუ, გლობობ მე მგონი ხა? ჭილკუ ორვე. აიმე როგორ მიყვარს ეგ ქორწილის სიმღერა. რა ქორწილი ახალი წლის სიმღერაა? ოღონდ შელახული და გაპარტახებული. ერთეულად სანტად შეურაცხყოფილი და ინგლისური ენაც. აბა ნოემბერში რო იყიდე ნაძვისხეთა სახლში მოიტანა რა გეგონა. ეგ სახლის ნაძვისხე არ არის, ჩემ ოთახში უნდა დავდო. აქ არ გამოიტანო, რომ დომოდეთ იცვიყიდი. აუ, მეც მინდა ჩემი ოთახისთვის ასეთი, თავისით რო ანათებდეს. დიახ, თავისით ანათებს, სინათლეზე იდენება. საიტია ჯერ-ჯ, უთხარი ინგას და გიყიდის, მარტო მაგათავთ. ხოლია, გოგო ნაძვისხე იყიდა ანასტასიამ გამოდი გაჩვენო, გაგიჟდები. მყავაც გამოაყოლე დავლიოთ. კაი. ბავშვი, ანასტასიას თავის ოთახში აქ ნაძვისხე და ღამე როგორ მოუპარო მასწავლით. შედი დაიღე. ორა დებილია ვასოდა. შედი ვარ ოთახში. ნაძვისხე. ბავშვი. რასაკეთებ დებილო ბავშვი, ვიცვლი. ზიაბებო ჩამოდის მატარებლით თუ დელეგაცია. მთელი ოჯახი რო წამოგვიყვანე დასახვედრად. ესე იგი რა, ჩირები და სულხელები რო ჩამოაქვს, მაშინ გიყვართ მარტობებია თქვენი. აუ, ძალიან მიფციდე ტუალეტში შევალ. შედი ხო? დედა ისე გამოვაქციე ბავშვი რო ვერ შევიდა ტუალეტში. მიკაცრავად შვილო, აპარატენ ჩარიცხვეში დამეხმარეთ. კიდე პრობლემა აქვს ალბათ, აი მობრძანდით ფეიბუქსთან. აუ, ვერ შევედი იმ ტუალეტში. 54 წელია და მსუქანი ქალი დგას კარებში ჯოხით. ვაიმე ნონა კიდე ცოცხალია, ღმერთმა კარგად ამყოფოს. ვაიმე, გამომართვი და მიეციეს ხურდა. ანასტასია, გამოდი ახლა, რაღაც აკეთებ ამდენი ხანი. ნახვამდის. ფეიბუქსის გათამაშებას ჩავდე ეს ქალი. პირადი კაბინეტიდან დაუმბადე ტელეფონის ნომერი, ნუ ასე ყურა გავაკეთე, მაგრამ მაყოფილი წავიდა. ესე იგი, მე აქ წვალებით მოგროვებული 18 ბილეთი მაგ და კონკურენტებს მიჩენს რა. აი მზიაბებო ჩამოვიდა. დედა რა არის, ამდენი პარკები რომ გაქვს, რა უბედურება. ფეიბუქსის ჩეკებია ესენ გავმართი. 1 პანკი, 2 პანკი, 3 პანკი, 4 პანკი და 5 პანკი. ეს კიდე სუმკაშია. ტაქსი ხო არ გვინდა, ტაქსი, ჩასხედით წაგიყვანთ. ჩასხედით ეხა ტაქსიში, თუ სადაც არის ჩავიკეცი მიდე ჩავარდ მილიონდაკებში. ვუყურე, დატოვა ვიღაცამ ბავშვს ტუალეტებთან იხევა ტერილით. ვაიმე, გააჩერეთ მანქანა. ბავშვებო, დასხედით კვადრატ ამოდის. აბა დავსხედით ბავშვებო, მოვემზადეთ მათემატიკისთვის. ძლივს მოვახწია დამლაგებელი მელაპარაკებოდა თავის შვილზე და დღეს ვისაუბრებთ სამკუთხედზე. სამკუთხედი რომელია? აი შეხედე მოსვიცის თავს და მიხვდები. საჭირო ოთახში გავალ. დასვენებაზე რას მიკეთებდი ლომსაძე? დასვენებაზე ჰოტდოგს ვჭამდი მას. და ეხლა ის ჰოტდოგი ნაკნას ტუალეტში. წადი ხო? მაშ, ვაიმე სამკუთხედის წამოღება დამავიწყდა რომ ეჩვენებინა. მოსვიცე გამობრძანდი დაფასთან. თვალსაჩინოებისთვის. აბა ვინმე ტყვის ბავშვებო, დაკვირვების შედეგად, როგორი ფიგურაა სამკუთხედი? ომარიკო გისმენ. 3 გვერდი აქვს, 3 კუთხე აქვს და მოსიძის თავს გავს. მას 2 კუთხედი არსებობს? არა, ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერ არ გამოუგონებიათ. ოი, დებილო ბავშვო. რა სიტყვებია? ქუჩაში ვართ? ქუჩაში? მას ომარიკო მესროლა ქაღალდი. ომარიკო ერთი შენიშნა და გახვალ გარეთ. ლომსაძე რა არის? ამდენი ხანი მიდოდა ტუალეტს? დამლაგებელი მელაპარაკებოდა თავის შორზე ტუალეტში მას. ომარიკო მტვინი შეჭამა მას. მე არ ყოფილი ვარ მას მაბრალებს. ომარიკო გაბრძანდი გარეთ. გაკვეთილის ბოლომდე არ შემოხვალ. ტუტუციეს. დავალება ჩავინიშნეთ ხო? ომარიკო შემოდი. აბა, რა ვისწავლეთ დღეს? რადა დამლაგებლის შვილი თურმე ვერ მოეწყო მას უმაღლეში პირველ წელს და გათხოვდა კახეთში გურჯაანელ ბიჭზე. მაგრამ ლოთიაო ის ბიჭი ასე თქვა, ალკოჰოლიკი. Hola, რა ვახარ ინგა? Buenos días.
რა კარგი ხასიათზე ვართ, ქალბატონო. მარიო ჩიმაროს ყურება დაიწყე თუ რა მისალმება იყო ეს? არა, მე ხო ესპანურს ვწავლობ უნივერსიტეტში და მალე ავითვისე ძალიან. კიდე იცი რა ვისწავლე? Yo quiero un café. კაფე? კაფელს ნიშნავს? რა კაფელი ყავა მინდა მეთქი და დამისხი. აუ როგორ მეზარება სამსახურში წასვლა რა. მაგრამ ხელფასები იქნება 3 დღეში. მე ახალი წინდები მაქვს საყიდი, ნახატები რო კონდეს სხვადასხვა მულტფილმის. ეს ბავშვი რატო ჩდება ყოველთვის მაშინ როცა ფულზე იწყება საუბარი ოჯახში? ხო გაქვს შენ ახალი წინდები? აღარ მაქვს. ცერათიცე გაიხა ყველა. გაიხა? არა და მე დავინახე როგორ ჭრდი მაგალითად სპეციალურად ცერათიცზე. რა? ახალი სამლარიანი ნასკები. მოგივლი მე შენ, მოვრჩი ერთ საჭმლის კეთებას. აუ სამსახურში მაგარ საჭმელებს ჭამ ძალიან. რესტორნის მენიუდან არის ხოლმე. გუშინ იყო ბრაზილიურად შემწვარი ქათამი და დღეს იქნება მოხარშული ლობიო ლიბანურად. დედა ისეთი სახელები ჩამოთვალებ, კაიფასიც ექნებათ მაგათ. მირჩენია რომ სახლში ვჭამო. რაც კერძები გავსინჯე, მივხვდი რომ სახლის საჭმელები არაფერია მაგათთან შედარებით. აჰა, ხელიც დამიწუნა ქალბატონმა. ბოდიში რომ ვერ წავ ახლა ქათამს ბრაზილიურად. აჰა, მიირთვიეს და ბუჭმელი არ წახვიდა იცოდე სამსახურში. ეს რა კერძია? რა ქვია? მაკარონი გლდანურად. ჭამე მიდი. რა კერძია? ვიყიდე პური 240 ლარი ღირდა. რა 240 ლარი? მანახე ჩეკი. 2.40 ბიჭო წერტილი აქვს შუაში. გინდა მოიგო 10.000 არ 20. კი. რა კი გოგო? დედა სუგა უბერა. Paybox-ის რეკლამას უყურებთ. გინდა მოიგო ფულიო და კი მეთქი. მე სახში კისძახებით მოიგებ მაგას. ომარიკო დადე ექშაქარი დაიპნევა და დაგვესებიან ჭიანჭველები. ხო ნუ გათამაშება და თავის წესები აქვს. Paybox-ის აპარატიდან ქმნი პირად კაბინეტს და უთებ ტელეფონის ნომერს. 10 ბილეთს ჩუქნენ და მე ყოველ გადახდილ ლათლარზე Paybox-დან 1 ბილეთი კიდე გემატება. ანასტასია Paybox-ი რომელია? შენ რო წაგებული 20 ლარი ჩაურიცხეთ ეკლას ტელეფონზე? ჯერ ეს ერთი არ წამიგია. თეკლამ გვერდზე გამახედა და შეცვალა დომინოს კენჭები. და მეორე შენას მიკონტროლებ მე ვის რას გადაურიცხავ. ესე იგი რასაც ჩაულობ, თეკლას და თიკოებს ახარჯებ. მაგას ჯობია ოჯახში შემოიტანო ბარაკა დაადგება. ომარიკო დადე მეთქი ექშაქარი, ბოგამტრევ ხელებს იცოდე. იქ 3 თვის წინ მოხდა და ხელფასი ჯერ არ ამიღია მე მგონი. თურმე ჩემი კლასელი გიორგის დედა საერთოდ არ ჭამს შაქარს. პესუკი უწევსო ასე თქვა. ხო და შეეშვი დააპნევ მაგას. ესე იგი როგორც შევთანხმდით ანასტასია, ხელფასს რო აიღებ, ის წიგნების თარო ხომ დავიყიდოთ. ის ლამაზი შარვალი შენთვის, პალტო ჩემთვის და შეხედე რა გააკეთა რა. და 1 კილო შაქარი. გოგოებო, ხელფასი ავიღე, სად მივდივართ? შაურმებზე. რა შაურმაზე, შოპინგზე, ფეხსაცმელები უნდა ვიყიდო. შენ იყო კიდე მშვიერი ხარ გამოსული? ხო რაღაცა დიეტითი კლავს თავს. აი იქით არის მაღაზია სნიკერ ჰაბი, პეკინის 18. წამო. სნიკერსი. აუ რამდენი ფეხსაცმელი. უკაცრავად მარციპანის ფეხსაცმელები ხო არის გააქვთ, რო იჭმევა. აი მე გოგო გამოდი აქეთ, სნიკერსი კი არა სნიკერ ჰაბია. უკაცრავად ეს მოდელი რა ღირს? ეგაც 35 ლარი, სხვადასხვა ფერებში არის თან. ხალხო ნახეთ რა ვიპოვე, მარტინსები, მიმელოდებოდნენ. აუ კი ეგ ძალიან მაგარი ხარისხის ტყავი და უმაგრესი მოდელია. ტყავი საქონლის თუ ხორის. მე გამოდი აქეთ რა გჭირს? ძალიან მშიერი ხარ, ხო? რა 2 გოგო, 2 საათი? არა 2 დღე. აუ ეს მარტინსები ძალიან მომეწონა, ამას ვიღებ. ამას კიდე ინგას უყიდი. ცალს ახალწელს ვაჩუქებ და ცალს დაბადების დღეზე. აუ რა კაი. აუ გოგოებო, ამას გავისინჯავ და მოვალ. ისე რა ვიცოდეთ გოგოებო, ჩვენთან ყველანაირი მოდელი შოვნა შეგიძლიათ, რაც კი საქართველოში შემოდის. განუსაზღვრელი მრავალფეროვნება გვაქვს. კი, აშკარად ბევრი რაღაცაა მართლა. აუ, თეკლას გული წაუვიდა. რანაირი დღე იყო რა. რა გინდა რა ჩულებრივი დღე იყო. ახალი მარტინსებიც დავითრიე და თეკლას ასტრაფონ წაიყვანა. აუ, წამო შაურმებზე წავიდეთ. და რამ ხელარიგია მაღაზიაში. გახსენით რა მეორე სალარო. თქვენ გონიათ ეხლა სალაროს გახსნიან? მე ვიღამ უნდა ითამაშოთ გაჭირებული ხალხის ნერვებზე. ჩვენი ბარათი თუ გაქვთ? არა თუ არა მაქვს. გაგიხსნით. თქვენი პირადი ნომერი, ტელეფონის ნომერი,
მეუღლის სიდიდრისა და სიმამრის სახელები და გვარები დაგჭირდება. არა, არ მინდა იყოს სიმამრი დაიღუპა თან, არა. არა უშავს კეთდება გარდაცვლილზეც საარჩევნო სიების პრინციპით. არ გნებავთ, კი ბატონო. შემდეგი ეს თქვენია ყველაფერი. აუ, პური დამავიწყე. ბოდიში რა ხალხო ერთი წუთი გავალ რა. ბოდიში ვერ უშველეთ გაჭირებულ ხალხსა. რა კაია. და რაღაცა პამინდორი ვიყიდე და მარნეული სარე იმედია. ის შემოტანილები არ ვარ გაკაპიკად. ასე წამლავენ ხალხს მასონები. მიაუწონავი ბანანი მოიტანა. ერთი წუთით. დედა ამიმჟავდა ეს მაწონი კაცო გაუვიდა და გახსენით მეორე სალარო რა. არ გახსნიან, ცოცხალი თავით არ გახსნიან. ვაიმე რაღაცა ვირა ვარ კარგად. მოკვდა ქალი ბიჭო, წაუვიდა გული. ვაიმე გული წაუვიდა. მოდი გიო გადმოაბიჯი ამ ქალს და აცი, გადაიწიეთ ერთი კაცით რა. კარგად იქნებით ქალბატონო. ინგა დამელოდე მეც მოვდივარ. წავედი გოგოები ხვალამდე. დედა რა გინდა გოგო შენ აქ სახლში მგონი ხარ მე. ვაიმე. კომუნალურების გადახდა დამავიწყდა. თეატრში უნდა წაგიყვანო. მართლა? აი მე როგორ მიყვარს თეატრი. მაყურებლად არა მსახიობად, რამე დრამატურში. აგერარი მე Facebook-ში და გადავიხადოთ. თახო გითხარი გათამაშება ამით და პირადი კაბინეტი გავაკეთოთ. დაიცაბა, რას დავაწვე ახლა აქ? პირადი კაბინეტი. ვიცი. მან პირადი კაბინეტში დაამატე ხა ტელეფონის ნომერი. ნუ ურტყავ ეკრანს, უბრალოდ დიდაადე. სუდალიცა აპარატი. აჰა, დაემატა ტელეფონის ნომერი. ნახოთ ახლა გადასახადები რამდენია სულ. ვაიმე. 87 ლარია დედა. აი სამსათმე რო გაქშუქები ჩართული ხან. მივიდეთ ერთი სახლში. რამდენი ბილეთი დამერიცხება ახლა აქედან? ყოველ გადახდილად ლერზეა ერთი ბილეთი და ანუ ახლა 8 ცალი და კიდე პლუს 10, იმიტომ რომ პირადი კაბინეტი შექმენი. აჰა, ესე იგი 10, 8, 18, ხო. ვაიმე, ირმა, გოგო 18 ბილეთი დამერიცხდა და აღარ დაგინახე უცბად. როგორ ახარ? რა ვიცი ვართ გოგო, ახლა გამოვიარე შენ თონესთან და რაღაცა პრაგუნის ხმა იყო მეთქი ინგა ალაგებს თქო და რა ვიცი აგერ შემხვდი შენ. ვაიმე გავიქეცი რა ჩემი მეუღლე მელოდება, გაკოცეთ. კარგად ირმა ჩემო კარგო. დედა რა ბრაგუნობდა გოგო ნეტა. ვაიმე. ბავშვი დამრჩა თონეში. ცეზარი და მექსიკური კარტოფილი 2 წუთში მზად უნდა მქონდეს მე-4 მაგიდისთვის. აუ, რამდენი ხალხია გოგო დღეს და კიდე 2 მაგიდა უნდა მოვიდეს და ჯავშნილებია. აი ერთ-ერთი მოვიდა მე-7 მაგიდა. ხო. ზა? მაგათ მიმოიმსახურები მე მიმიშვი. გამარჯობა რას მიირთმევთ? გამარჯობა. შეგაკინდა აქ. რას ქვია კრამინდა ქალბატონო აქ მუშაობდა გემსახურებით. რას ინებებთ? მე კიევურ კატლეტს ავიღებ და ერთი ვაშლის წვენიც რა, თეკლა შენ? მე მხოლოდ სალათი, მსუბუქად ჭამხამე ყოველ დღე და ტყუილი ნომერი 1. დესერტს დაამატებთ რაიმეს? მოდი დესერტი თქვენ გვირჩიეთ, რა გეცოდინებათ რომელია კაი. დესერტებიდან ძალიან კარგია ბრაუნი, შტრუდელი და 35 ყოფილი. ბრაუნი იყოს, ბრაუნი მეტი არაფერი აღარ გვინდა. რა ქენია იღე შეკვეთა? მე კიდე ჩემაგიდას ველოდები. შეკვეთაც ავიღე და კარგ ტიპსაც ავიღებ, მაგმაგიდიდან დარწმუნებული ვარ. აი ინებეთ თქვენი ანგარიში, ოღონდ ბარეთით ვერ გადაიხდით ხარვეზია ტერმინალზე. ქეშოთ შეგიძლიათ. აუ მე მარტო ბარათი მაგდო. კი ვიცი, ქალბატონო თქვენ ხარ გაქვთ ქეშოთ თანხა? 58 ლარია მხოლოდ. კი, აი იღეთ 100 ლარიანი. რა ხუდა არ გნებავთ? ძალიან კეთილი ხართ, დიდი მადლობა. კიდევ მობძანდით. გამარჯობა რა შევკვეთავთ? გამარჯობა, მე ერთი ცეზარი და ერთი ალუბლის წვენი თუ შეიძლება. კი ბატონო და თქვენი შვილისთვის? რა ჩემი შვილი, ჩემი მეუღლეა. უკაცრავად თქვენ რას ინებებთ? მე ერთი კარბონარა და ერთი ამერიკანო რა უშაქროთ. კი ბატონო ახლავე. დესერტსაც ხომ არ მიირთმევთ? რა გვინდა დესერტი? კაი არ გვინდა იყოს. ნერი მიმტანია. აუ ნინი ისეთი წვილი შემოვიდა რომ იმ გოგოს ქმარი შვილი მეგონა.
გოგო ეგენი ძალიან ხშირად შემოდიან აქ და თუ გინდა მაგათ მიმოიმსახურები და შენ თელს მიეხმარე. გოგო ვერ ვიპოვეთ მე დათიო მიმსაფულის პატრონი და ისას ლარიანი გავინაწილეთ. შენი წილი შავ ჯიბეს ჩაკიდე მეორეში. ჯიგარი ხარ. კაი მაგათ მიმოიმსახურები და მიდი შენ მეორე მაგიდას მოიმსახურე ახლა რა შემოვიდნენ. ოხო კაი გოგო ანასტასია, მალე ითვისებს ძალიან. მოგესალმებით, რა სინებებთ? მე ორაგული ტკბილცხარე соусით. მე სტეიქს ავიღებ medium rare-ს და ორი ყავაც რა. გასაგებია. ვარდებსაც მოგართმევ ცოტა ხანში და სანთლებსაც ავანთივთ, მეტი რომანტიკისთვის. რა სანთლებს აანთებ დაძმავართ ჩვენ? ინგა სამსახურში მივდივარ და უცებ ყავა მომიდუღე რა. მოვადუღე მანდდევს. გაახილე თვალები მიკერელი რო გაქვს. ერთი ყავა მეც მომიდუღე ინგა. ინგას მოგწე მე შენ. დალე გოგო ეთყავა შენ კიდე გაცივდა. ხო დავლევ, ფლიპმენს თამაშობ. დავრეგისტრირდი მეილით და ეხლა შევედი. რეიტინგი უნდა ავწიო. რეიტინგი კი არა, თმები აიწია შუბლიდან და გამოაჩინე. ლამაზი შუბლი გაქვს შენ, მე მგავხარ მაგით. აბა ნაგავს ვინ გაიყოლებთ? ახსენე ნაგავი და ყრუბდებიან ეგრევე ორივე რა. სულ ნაგავს მატანი მე. ჩემი კლასელები სკოლაში რემოდიან დედები სენდვიჩებს და წარმატებებს აწანენ. მერე მეცხო გატანო მარიკო, აი სენდვიჩი და წაიღე. აუ, ჩემი სენდვიჩი იყო, რატომ მიეცი? აბა, არ გეკონტაქტები შენ და არც მაგი შემჭმელი არ იყავი. აუ, რა გავაკეთო, ძალიან მაგარი პრიზებია ფლიპენში ყოველი კვირის ბოლოს. უნდა მოვიგო. Galaxy Buds 2, Galaxy Z Flip 5 და კიდე ბევრი რაღაცა. ჩემი ყავასადღა. წავედი მე სკოლაში. ვასო, გამძუყნეს იქითაობნიც ბავშვებმა. აუ, მარიკო, სუდალე უჯებული გაქვს თვალი, ვინ გცემა? აუ, ვასო, რა ნუბი ხარ? მართალი კი არ არის, რაც ეს ეკრასკავებით დავიხატე. აუ, ჰელომინზე არ წავიდეთ, დედაჩვენებს უთხრათ და წაგვიყვანენ. აუ, ვიცით, სატარდება? Leader Sport არენაზე ზეკ. ის როა ირაკლი კამკუსა. ეგაკეთებს ძალიან დიდ ბურგერს და უფასო იქნებაო. 29-ში 2 საათზე. აუ, მეც ვთახე ახლა რა კაია. სახეზეც დავიხატოთ რაღაცეები, გრიმები და მაკიაჟები. რავი, შენ თუ გინდა დაიხატე, მაგრამ იგი იქნება ერთი გოგო და დაახატავს უფასოდ ბავშვებსო. ედო გუშინეგეც კამკუსას თორზე. აუ, ცოტნესაც რო უთხრათ, მაგრამ მე დედამისის მეშინია. ისე ცოტნეს გრიმიტი არ დაჭირდება, დედამის დალიუჯებული ყავს სულ. აუ, რანაირი ქალია ცოტნეს დედა, ჩვენც გვცემა. ნუ მე არა, რო დაინახა ჩალიუჯებული მქონდა თვალი, ეს უკვე ვცემეო ეგონა და თქვენ გცემათ. ჩემთვის არ დაულურჯებია თვალი, ცხვირში რომ მქონდა თითი მაშინ ჩამარტყა. არა, უშავს გაგვივლის მანამდე. 29-ში კი გვექნება, მაგრამ იქ მაინც ვერავინ არ მიხვდება, მართალია თუ ტყუილი. ხო, მე უთხარი უკვე დედაჩემს და ეხლა ასულე და ეჩხუბება ცოტნეს დედას. აი, მოდის დედაჩემი. ვერ არის ეს ქალი, ხო იცით რა? ადექიო მარიკო წამოდის სახლში. უკაცრავად გადაიწიეთ რა ცოტა. გადაიწიეთ რა. ზარევი ცოტა შეუძლებია. უკაცრავად ხო ვერ დამცვავდით მან გოგონა. რა ვერ ფეხი მткиვა. ფეხმძიმედ ვარ, დამსვი ეხლა. მუცელი არ გეტყობა საერთოდ ქალბატონო. ამ კაცს ხო აქვს დიდი მუცელი. ეს დასვით მაშინ ეს არის ფეხმძიმედ. ჩვენთან რა გიდათ, ქალბატონო, რა ვჭამე თქვენთან? მე ვჭამე ამ ავტობუსში რო ამოვედი. ვაიმე, რა ადგილას ვართ, ვერ ვხედავ და. დიდი დიღმის შესასვლელში ვართ ქალბატონო, გუდვილთან. მანდ ნახევარი საათის წინ არ ვიყავით? მერე რასაცობია ქალბატონო ვერ ხედავთ, წევით დადის ავტობუსი. ხო, ისეთი შეკრულობა ქონდა, რომ 3 დღე გაუგრძელდა. შეკრულობა. ხო, ვირაშვებოდა. სახში და ევროკავშირში ერთობლივად შევალთ ჩვენ მე მგონი. რაიმე, თუ გახვალეთ რას ამოდიხართ, კაცო, ავტობუსში 1000 ვირუსია და ავცელებთ. რა ვირუსი ქალბატონო, ორი პაჩკა პაპიროსი მოუძია მარტო ავტობუსში. ისა ნოტარიუსთან გააჩერით რა მოთხოვნითზე. რაიმე ვერ გაიგო მე მგონი. ნოტარიუსთან გაუჩერეთ ამ ქალბატონს, ანდერძვიათ აწეროს გონია იმდენი ხანია ავტობუსში. ასაღარი ტყვიან. შენ მაინც არ დამსვი ხო? კი ბატონო. აი შენ თუ ეგ შეგარჩინო ნახავ და დეკლას კიდე. რა გინდა, ახარ ვიზავ ხო გავიგე. არა მოფიქრება ხო უნდა მე მაგას.
მეცინება. ხო, იცინე და შენ ინფორმაციებსაც გაიტანს მალე გარეთ. ახლა მონიეხლე ეგზელატოსი. აი მე ისო მარიკო 8 წელი ზელატოს რო არ გიყიდა მაღაზიაში რა იქნებოდა? ან კიდე რითი იყიდა კაცო მაგდენი. რატო არ იყიდა რაც რეკლამას ფულები მისცა ინფორმაციებში? Forbes-ის მილიონერების სიაში რო არ არის შეყვანილი ეგ მიგვირს მე. რა კიდე 20 ლარი გადამიხადა მარტო თან ნიკორაში აქციაა ზელატოსზე. 2 წელი მოგდის ერთის ფასში. ხო და ავიღე პორტალს. ლიასთან უნდა გავიდე და ხელსარიელიც არ შევალ. ჩემი ნაყიდები არ გაუტანო, შენ რაც იყიდე ის გაუტანე. კარაკი. ვერ არის ეს, ხო იცი. კარაკით გავიდე ბიჭო მეზობელთან. ეს ბიზნესმენიც წაიყვანი. გამოძალავს ინფორმაციებს ლიას და მე მოვუყვება ტეკლას. გავედი მე ლიასთან. შენ თავს მიხედე შენ რა. სამსახური რო ვერ გიშოვია ამ ხელა კოკოს. აი ეხლა გამაკავით. მოვედი. ვაიმე რა მოხდა? გაგზარცვეს? რა გაგზარცვეს? საიდან მოიტანი? ომარიკო სად არის? ძალიან მივიდა კეფაში ჩარტყმა და საწოლზეა. გამოფხიზლდება ცოტა ხანში. ბუნების მასწავლებელმა რეული დამიგლიჯა შეხედე. საერთოდ აღარ ვისწავლი. რა რეული დაგიგლიჯა ომარიკო, არ გავგლიჯო ეხლა ეგ ქალი. ხო, შეცდომით გიწერია დავალება ხეებზე და ფუჩქებზეო. მე რეული რამ დააგლიჯინა? შეიძლება რომ ნევროზი აქვს. დედა, ნევროს მივცე მე მაგას. რას ლაპარაკობ კაცო, რა რველებს მიგლიჯავ, ვერ გავიგე ბავშვი დაფრინავს ნოვატორში, აწყობს და აპროგრამებს რობოტებს. ჩემი რობოტიც რომ მქონდა ამას წინ წაღებული სკოლაში, მარტო მაქალს არ მოეწონა. დიდი არაფერიო ასე თქვა. სულ გაგიჟდა ეს ხალხი რა. შეუნა წაიყვანო ხალხოიც ბავშვი ნოვატორში. მისამართი ხო გახსოვს, ნუსუბიცის 68. ეხლა დავრეკოთ. სად რეკავ ნოვატორში? არა კაცო, მაგაცე მადლობის მეტი რამე თქმის ვერ გავიგე რას ვერჩი. სადაც საჭიროა იქ ვრეკავ. ზემოთ. აი მე ამ შობლების ჩატში ხო არ წდება კიდე ეს მესიჯები რა. რა ხდება? აი მე გოგოებო, ჩვენი ბუნების მასწავლებელი გაუგდიათ თურმე სკოლიდან. ხადაობ ხო? ასე მგონია რომ დამთხოვა არ არის ეგ. გამაცადე. კი გოგოებო მართალია, არა ისე კი არ მიყვარდა ეგ ხალი ერთხელ ჩემი სალომე ისე ითხრია თმებით რომ ბავშვი სახში რომ მოვიდა ტალავერი ქონდა თავზე. მე უბრალოდ იქ დავრეკე სადაც საჭირო იყო. ინგა სამსახური ვიშოვე, ვინ დაიწყო მუშაობა რესტორანში? დედა რა კარგია, ანასტასია, ვის აქ ჩემი ვალი? ეს მევალეები ხო ვერ მოვიშური რა. იმდანაც დავიწყე მუშაობა ბანკირად კი არა. ყველაფერს გავისტუმრებ ხილფასზე. აი, დედის ამაკს ვერასოდეს გაისტუმრებს შვილი. რა გინდა რა ზემინა მივიოკებ ეხლა? არაფერს არ გინდა მივიოკებ მე ხა, ისე ნუ გამომიყვარო, გეგონება კრემის ფერი შარფი მქონდეს, ანახი და 40 ლარი მჭირდებოდეს. აუ მე რა უნდა მეყიდო ანასტასია? ვინ მელაპარაკება? რატო უნდა გიყიდო შენ საერთოდ რამე, რა გააკეთე გუში? არაფერი. რა გააკეთა? დამიწყებია გუშინ ჩემი ოთახის კარები ჩაკეტვა თურმე და რო ვთვერქავდი ვიდეო გადამიღო. რა შვებოდი? ვთვერქავდი რა არის? ვთვერქავდი, ანუ სწავლობდი. ინგლისურად თვერქ ნიშნავს სწავლას, მეცადინეობას. კიდე კაი როებისთვის გაგიგზავნია ეგ ვიდეო. იმედია არ დავაგვიანე. ანასტასიას ცეკვის ვიდეო მოგიტანი და გადაიწერე ტელეფონიდან. მესენჯერზე არ გამოგიგზავნე, იმიტომ რომ ჩემი პაროლი იცის და ნახავდა. იმედია რომ სუფთად მოქმედებდი. მაჩვენიაბა. ეს ვიდეო რა არის? 15 ლარი. კაი გამომართვი. იმედია რომ კიდევ ვითანამშრომლებთ. ბავშვებო, ძალიან მაგარი რაღაცა გავჩიტე, მოდით აქეთ. რა გაჩიტე, სასუსნავი? არა, სასუსნავი არ არის. და რომ წიყოს მაინც არ გაჭმევდი მაგ სკვინტლიანი ხელებით. დედა ჩემმა მომიყვარო ერთხელ ერთი ბავშვი იყო და ცხვიჟითიც და მოკვდაო. კარგით ხო. რა გაჩიტე თქვი? სკოლაპი ხო გაგთორივეს, გახსენით მიდით და მანდარი სხვა სამყარო და ეგ ნახეთ. მოვაგროვი გლიტერები და გადაცვალე სარგებელში. რა მაგარია ვისარგებლოთ? ცოტნემაც მითხრა ჩამოვალო დავალებებს წერდა. შეიძლება ის უნამტირალები ჩამოვიდეს და არაფერი არ შეიმჩნიოთ, ვითო არ ეთყობა ცრემლების სახეზე. დედა ჩემმა მომიყვარო თურმე ცოტნე უთრევია დედამის თმებით. რო გავუშვა თურმე თმები ქონდა ხელში ჩერჩენილი. აუ რა დროს თმებით თრევა დავალებებია შესასრულებელი და ყველაფერი 10 მისიის შემდეგ გახდება ცნობილიო, დავიწყოთ რა. ბავშვებო, შეხედეთ იქით ქურდი ვიღაც გარს ჩანთას ართმევს. აუ როგორ ჩხუბობენ. ომარიკო, დედა შენია ეგ ქალი. დეგენერატო შენ. ომარიკო, მოდი მომეხმარეთ, კაცო.
რა მოხდა ქალბატონო შემთხვევის ადგილზე? აბა მოგვიყევით. ეხლა მოგიყვებით ყველაფერს. მოვარდა ეს დეგენერატი მართლდა ჩანთას და გავუწია წინააღმდეგობას. ყველა შორის დაეჩემს დავყავდი ხოლმე ტანმარჯიშზე და რაღაცა ეს ენერგია არ მაკლდა არასდროს. დავარტყი ჩანთა და მე ეს ბავშვებიც მოვარდნენ ურტყეს ამათმაც და ეგ იყო. ეს შუაში რა თქოს ხოთა შორის ლამაზი ბავშვი ჩემი შვილია, ხო, ჩემი ბიჭი. ჩვენ ბერსეთკასთან ვისხედით და სხვა სამყაროს მისიებს ვასრულებდით. თვასრომ დაინახეთ და ჩემი და გამოვიქეცით აქეთ. აჰა, 4 ბავშვი იყო, ესე თქვით წეღან და აქ რო 3 არიან. ეგ ცოტნე იყო და მისმა წაიყვანა ქოჩრით. მაგათა სახში არ მიხვდეთ, რომ დაპატიმრება მოგიწევთ დედამისის. ომარიკო, გამოდი და გაგვიანდება. შეხეთ როგორ დაიზლაზნება რა. გამოდი ახლა დროზე. ინგა რო ყვირი ხომე უფრო იბნევა იქ ბავშვი. წეღა რო დაიყვირი კარაქიანი პურის მეგრეთ მაგიდის ტილო მოკბიჩა. ძე ტელეფონით დატენვა ჯამავიწდა და ტელეფონით რო წავიდე. წადი ხომერე მე მოვალ წამოსაყვანად, მაინც ახლა ტაქსის ვიძახებ. მაგას გაგაყოლებ ნოვატორში. დანიშნულების ადგილი ნუცუბიძის 68, ეგ არის. ტელეფონი თუ არ გაქვს რობოტით დარეკი. მე რა ვიცი ტუალეტის ქაღალდებს იპარავ ეგ რობოტით დარეკვაც შეიძლება. აი მე მართლა იმდენი რაღაცა ისწავლა ბავშვმა, შეიძლება ბოლოს მართლა რობოტით დარეკოს. კაი ასე მაინც რო სწავლობს კაცო, განვითარებულ ქვეყნებში სკოლებში ისწავლება ეს, მაგრამ ჩვენ შორს ვარ ჯერ მაგისგან. ერთმა ბავშვმა აწყო რობოტი და დააპროგრამა. ხო და ეხლა დედამის უთვალებს მაგ რობოტით თავის უფროსშვილს. უი მართლა? ძნელია მაგ რობოტის აწყობა? ინგა მე მგონი ჩვენში ესეთები არ მოსულა. ტიხავს. კაი ხო, რა ვქნა მშობელი ვარ კაცო. აჰა მოვიდა ტაქსი მიდი ჩადი სადარბაზოსთან დგას. ანასტასია შენ ტელეფონი რეკავს. გისმენთ? გამარჯობა ქალბატონო, თქვენი შვილი ჩემთან არა მაგიტო გიდეკავ. მე გამტაცებელი მირეკავს მე მგონი. ვარ კეთილშია ტაქსი წამომიყვანა არასწორად და მშველას ითხოვდა ქუჩაში. იმე მოგიკუდეს დედა. დატოვეთ რა მანდ მეტროსთან და მოვაკითხავ მე თვითონ. გაიხარეთ. ინგე ხა შენ ნუცუბიძის 68 მივუწვით რომ ვარ კეთილში წახვიდე. პირდაპირ რეისები გაუქმებიათ თურმე. ქალბატონო ჩაბზანდებით ამ გაჩერებაზე? არა არ ჩავდივარ. კარგით მაშინ ჩაგვეტარით რა ჩვენ ჩავდივართ. მე მინდა ტვინი შეჭამეს ამ ბავშვებს, მაგრამ აუ ხლა მას იცირასულზაო. კაი ხლა არ კიდე სკანდალები რა ძლივს მოვედით. აუ ხო სწორად მოვედით. კი ეგა, ნუცუბიძის 68. აქა ნოვატორი და გამოვა ქალბატონი თეკლაც მალე. How are you გოგოებო, sorry რომ დავაგვიანი, რა ერთს ველაპარაკებოდი და? აუ აქაც თუ ვიღაც ტიპი გაიცანი საღოლ შენ. რავი რაღამე ვერ ვიცნობ ვერავის. მე მოიხადე, ტაქსისტის ქუდი რო გაფარია. კაი ხო რაღაც პუნჩი მართალია. ვინ გაიცანი შენ? აი გამოვა ეხა და ნახავთ თქვენ თვითონ. ისეთ რაღაცებს მივყვებოდა თან გავიხიე სიცილით. მაგან თუ შენი ციცილი გაიგონა არ ამგონი ეხლა აქ გამოვიდეს. ავარიული გასასვლელით გავიდოდა. აუ რავი რობოტიკის ოთახთან იგდა და გამოვალო და. აუ რობოტიკის ოთახი ძალიან მაგარია სხვათა შორის რო იცოდეთ. ლეპტოპები, გაჯეტები, აიპედები, რობოტები ყველაფერი აქვთ. შენ უეჭველი რობოტი გაიცანი და გვაპარებ ეხლა. აბა თბილისში ახლა ის ბიჭი უცებ შენ არ იცნობ და. კი გადახვიდოდი კიბურგებზე. არა ქალბატონი ნამდვილი ადამიანია. ისეთ საიდუმლოებებს მომიყვარიც გაგებად დიდი ხანია მინდოდა. აი გამოვიდა. რა უნდა ამას აქ? გამარჯობა. ჯე რაღაცას გეტყვი, ხო დაიფიცე რომ არ მეჩხუბები. არ გეჩხუბები მითხარი მიდი. ეგრე არა, ვინმე დაიფიცე. აი მე ვაჰა ანასტასიას გეფიცები, თქვი. ჩეთოლი რომ მაგ ფიც გატეხავს, შენს გეჩხუბება და მე კიდე გატეხილი ფიცის გამო გავიტრუპები ავტომატურად. თქვი ახლა შენ კიდე დააყენე საშველი. ჩვენი მეზობელი როა ლიზიკო ეგ მომწონს და საჩუქარი მიუტანე სახში. ვა, ლავსტორიც გაიჩით, რა ჩუქი. რა დაყუთით რო გქონდა დანები და ჩანგლები ეგ რო არ ვიყენებდით. დედა, ჩემი ვერცხლის ნაბორი. დედა, გოგო თუ მოგწონს დანაჩანგლის სერვისი უნდა აჩუქო და გენერატორ შენ. მაინც არ ვიყენებდით და რაც გინდოდა. დედა რა გამიგერდა. ანასტასიას მზითები იყო ეგ. რო გათხოვდება ვერ გავიგებ, ხელს არიალს ხوار გაუშვებ ოჯახიდან. კარგი ხანი ჯერ მე 8 პირი ფერსად წასვლას, ეგ იცოდეთ. ხო, ესმა ხო, მოურთმევია თქვენთვის დანაჩანგლის ნაბორი. მოგეწონათ, რატო არ მოგეწონებოდათ? კი, მადლობას ეტყვი, აუცილებლად. ანასტასია, შემდეგ იცი რა მინდა ვაჩუქო? ჭიქები რო გაქვს, ხო იცი შუშის 12 წელი რო აწყვია ყუთში, ეგ. გიუშ რა შვებია მოგვიყევი, იშოვის სამსახური. თუ ჩემსავით დროებით უმუშევარი ხარ შენც. აუ მე მგონი რომ ვიპოვე რა, მადარტის კურიერად ვიჩდები აგერ დღე-დღეზე მე მგონი რა.
ვაი, ძალიან მაგარია, მეც გამიგია სხვათა შორის, რომ კურიერები მან 2500 ლარიდან 4000 ლარამდე გამოიმუშავებენო. ჩემი სამი ყოფილი მუშაობს, მან და ვიცი. მე ზოგადად მანქანების დამოპირდების ძალიან მეშინია. არ დადგება ჩემგან კურიერი. არა მე ხო იცი ძალიან მაგრა ვატარებ რა ბავშვობიდან. თან ძალიან მაგარი პირობები იჭითება რა, ანაზღაურება, ჯანმრთელობის დაზღვევა, მოპედსაც თვითონ გაძლევენ რა ტიპები და საწვავიც მაგათია. თვითონ გაძლევენ მოპედსაც და ყველას ეძლევენ თუ ვინც მაგათთან მუშაობს მარტო მაგათ. ვინც მან მუშაობს ეკლა რა გჭირსტო? ეგ არც მე არ ვიცოდი რა, მაგრამ ერთი ტიპია მან, თენგო, კურიერი და მაგან ამიხსნა რა. თენგო ვიცი, ჩემი ყოფილია ეგ. ძალიან კაია მან დრო იწყებ მუშაობას. მე ცოტა სხვა რაღაცას ვეძებ და უნდა ვიშოვო უეჭველი ამ თვეში. რო სწავლის ფული გადავიხადო ხოლმე მე. არა სამსახური მაგრათა სწორებს, რა თან მანდარჩი სასულო გრაფიკს აირჩევო რა და მაგას მოერგები. ვახო მითხრა. ვახოც ვიცი, ჩემი ყოფილია ეგეც. მან მუშაობს. ქალბატონი თიკოც გამოჩნდა. სად იყავი გოგო აქამდე რა არის ეგ? გამოიცანით, მანდარტის დამწხრები გავჩითე და კურიერი ვინ იყო? რატი ჩემი ყოფილი? ეგ არის მესამე. ომარიკო ამ გვერდზე თუ შეგეშალოს დაწერა. ჩათვალე რომ მკვდარი ხარ რა. კაი, აღარ შემეშლება. რა დავაწერო თავზე, რომელი თვეა ეხლა? ოქტომბერია. დააწერე ხო, საშინაო დავალება. შეხედე რა დააწერა. ოქტომბერს მოგწე მე შენ. ოქტომბერი. რა გინდა თვითონ მასწავლებელმა გითხრა რომ ესე დააწერეთო. არა, ოღონდ თავი გაიმართოს და რეებს ამბობს, გესმის? არაფერი არ მისმის ეხლა, ფლიპმენს თამაშობ. Samsung-ის საიტზე ჩაიშვა ახალი თამაში და მაგას ყომარო ფური საათია. გათამაშებაც იქნება მალეო ასე ამბობენ. შენ იფრინე მან ვირტუალურ სამყაროში, აგერ შენ მაძმა წერა კითხვა არ იცის. დამიწერა ოქტომბერი. მიყური ახლა ამოხია გვერდიც. დამიტოვა 4 ფურცელი რვეულში. ეს მე დავწეროთ, მანამდე ბუნების წიგნში რო კროსვორდია, ეგეც შესავსები გვაქვს. ანასტასია, მათამაშებ მე მეც ფლიპმენს. შემოbrunდი აქეთ. მაჩვენე ერთი წიგნი. 5 ცალია კროსვორდში, პირველი. დადის კედლებზე აკეთებს ქსელებს რა არის? სპაიდერმენი. სპაიდერმენი არა, ფლიპმენი. ვერ ახარ შენ რა. არ ჯდება. კაი, მეორე გავაკეთოთ. დაფრინავ სახლში ძალიან სწრაფად. აბა? კოღო იქნება. არა, ეგ არ არის. ვახ შენი. კიდე წავაგი. ბუზი. სიკვდილის ბუზი. ანასტასია, შეხედე სამსახურს რო ეძებ, რა ვიპოვე სადარბაზოში? ბუკლეტი. მომაჩვენია ვა? სულ ახალი ალბათ დღეს გააკრეს. ვიძებთ მენეჯერს კვირაში 5 დღე ანაზღაურება 1800 ლარი რა? დედა, რა კარგი ანაზღაურება, ანასტასია, მაგრამ რის მენეჯერს ეძებენ, კაცო? ბევრი არაფერი არ წერია და როგორ გავიგო? მან ტელეფონის ნომერი აწერია ზედ და დარეკე. ომარიკო, ვის ელაპარაკებოდი შენ დილით ტელეფონზე რო ჩურჩულებდი? არავის, ვასოს ძალიზის ველაპარაკებოდი ჩატში. შვრიკავ. გამარჯობა, სამსახურთან დაკავშირებით გაწუხებთ. დიახ, რის მენეჯერის ვაკანსიაა ეს? სოფლის პროდუქტების მაღაზია. აი რო ვამბობ ისევ სოფელი გადაგვარჩენს მეთქი ვარჩერად თქვენ და. მე გლანში ვცხოვრობ და კი ინგლისურიც ვიცი. კი მოვალ გასაუბრებაზე რა თქმა უნდა მომწერეთ მისამართი. მგონი სამსახური ვიშვი. კარგი დროებით. ხო, ვერაფერს ვერ მიხვდა. ვერც იმას შე რა გამომატანე ეგ ბუკლეტი.